მოგეს ალმებით მეგობრებო. პირველ რიგში მინდა დიდი მადლობა გადავხადო იმ გოგოებს, რომლებიც გვერდში დამდგა. დაგვიდგა მედასოსოს. მოკლედ ცოტა წნევა მქონდა. ალბათ მაინც მიუხედავად იმისა, რომ ხელში ამყავს ჩემი თავი, მაინც როგორც ჩანს მაინც ქვეცნობიერად ალბათ ვინერვიულე, განვიცადე ეს ყველაფერი აბსოლუტურად, ისიც რომ ვიდეოში თქვენ რომ გთხოვეთ გვერდში დგომა, ესეც თავისთავად, იმიტომ რომ ჩემში არ დევს ეს საერთოდ, ნუ არ მაქვს რა ეს ხასიათში და სხვა გზა რო არ მქონდა და მომიწია. მოკლედ ეტობა ყველაფერმა იმოქმედა და ეხლა მე ხო წამლებზე საერთოდ ისე ვარ და არ ვსვავ წამლებს და ამიტომ ესე პიტნის ნაყენს ვსვავ, რომელიც მშველის, სადღაც ესე 140-95-ზე ესე მაქვს ხოლმე რა, როცა მიწევს წნევა და მივხვდი რითი აი ერთ ადგილში და დამიწყო ესე ტკივილი რა ერთ წერტილში და მივხვდი რა წნევა მქონდა აწეული და ამიტომ ასე ვთქვათ პიკნის ნაყენს მივითვა. ხო, ახლა ეს გადავდივარ ერთი წამით. მოკლედ ალბათ ყველას აინტერესებს რამდენი მოგროვდა. პირველ რიგში მინდა ძალიან ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ გვერდში დგომისთვის. ამდენსაც მართლა არ მოველოდი, იმიტომ რომ ვიცი ბევრ ჰეითერს თუ არ ჰეითერს და ეჭვიან ადამიანს გონიათ, რომ ადამიანი, რომელიც მსგავს რაღაცას ამბობს ვიდეოში, რომ დედა უგროვდება იქ ათასობით, მილიონობით რაღაცა თანხა, არ დაიჯეროთ მეგობრებო, ეს არის აი როგორი ტყუილი, იცით? აი ისევ ცოდვაში თქვენ ჩადგავთ, ანუ იმ ადამიანებს მიმართ, აუ თქვენ ჩადგავთ ცოდვაში ფეხს, რომ ცილის წამებლურ აზებს გაივლებთ თავში, რომ ანუ აი ესე შოულობს ბევრფულებს და სახლებს ყიდულობს რაღაცა სისულელე. არ ვიცი ახლა ვისა და როგორ, მაგრამ მე, ნუ ყოველ შემთხვევაში, ჩემ შემთხვევაში ესეა, რომ ის თანხაც არ მოგროვდა, რაც ანუ იყო გადასახდელი, მაგრამ არაუშავს ძირი თანხა მაინც შეგროვდა, ძირს რას ვიძახი ახლა. გეტყვით ახლა, დიდი დიდი მადლობა მინდა მოუხადო. ესე იგი ორი ფიქრი აქვს მეგობრებო და არ ვიცი ახლა გვარებს არ დავასახელებ, მაინც ახლა იქნებ არ უნდა ადამიანს ახლა გვარი დავასახელო, მაგრამ ორივე ფიქრიას მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ. მოკლედ ერთ-ერთმა ფიქრიამ ბოდიში მომიხადა, რომ მეტი არ მქონდაო ამ ეტაპზე და ნუ მცირედით ანუ გეხმარებიო, მაგრამ რას ამბობთ ეს მცირედი, ეს თქვენ ამბობთ, თქვენ გონიათ რომ ეს მცირედია და ჩემთვის ეს არის პირველ რიგში უდიდესი ყურადღება. ადამიანი რომ ანუ შეიწუხებ თავს და რაღაცას გააკეთებ, მე მქონდა მსგავსი რამ ერთ-ერთი იუთუბერი, საკმაოდ წარმატებული იუთუბერი, უბრალოდ ვიღაცის ანუ ავად იყო ადამიანი და იმისთვის აგროვებდა თანხას. მე არ მქონდა ახლა ანგარიშზე ახლა იმდენი თანხა, რომ რაღაცა ახლა მეც კი მერიდებოდა, რომ ახლა როგორ უნდა ჩაურიცხო ესეთი მცირედი, მაგრამ თვითონ იმ იუთუბერმა თქვა, რომ მცირედიც რო იყოსო, ანუ ისიც წაადგებაო და ნუ ესე 5 ლარი გადავრიცხე მაშინ და ნუ ანუ მეც გამიკეთებია მსგავსი რამ და ამაში სამარცხვინო არაფერი არ არის, პირიქით ეს არის ძალიან დიდი ყურადღება. მოკლედ ფიქრიებო, ფიქრია ერთი ფიქრი, ორივე ძალიან დიდი მადლობა. თათია, შენ ხარ ჩვენი გაჭირვების ტალკოსი მართლა, ძალიან ძალიან დიდი მადლობა თათია. თათიამ ფაქტიურად 40 ადამიანის, ანუ ის თანხა რაც დავასახელე, რომ 2 ლარ ნახევარი თქვა და რაღაცა, თათიამ 40 ადამიანის 2 ლარ ნახევარი დადო, ასე ვთქვათ, 100 ლარი ჩაგვირიცხა და სუ ჯამში გეტყვით ახლა
12 ადამიანი, 12-მა ადამიანმა ჩაგვირიცხა რა. მოკლედ თათია, ძალიან დიდი მადლობა. მოკლედ ღმერთი გაგახარებთ, გაგამრავლებთ. ხვავი, ბარაქა, ყველაფერი საუკეთესო და პირველში ჯანმრთელობა და იმდენი სიხარული, იმდენი სიხარული, რომ აი იძახდეთ, რომ სიზმარში ვარო რა, ისეთი კარგი ცხოვრება და ყველაფერი კარგი თქვენ. თამარიმ, 31 ლარი ჩაგვირიცხა. ძალიან დიდი მადლობა თამარ. აი იცით რა არის, ეხლა მე მაგალითად რომ ვმუშაობდი ხო, ეხლა კი ქვიავით რომ 8 რაღაცა ლარი, 9 ლარი, მაგრამ აი რაღაცა ისეთი სიტუაციები რომ ყოფილა ხო, ყოფილა რომ აი ვთქვათ რაღაცნაირად კი დავხმარები ვარ, მაგრამ ну 25 ლარი რაღაცა და იმდენად იცით როგორი ის არის, რომ ანუ იკლებ შენ და ადამიანს, რომელსაც სჭირდება ძალიან, რომ ეხმარები, ეს იცით რამდენს ნიშნავს. მოკლედ თამარ, ძალიან დიდი დიდი მადლობა, ღმერთმა 1000 მაგათ, 100000 მაგათ დაგიბრუნოს. ასევე მადლობა მინდა ვუთხრა თეას, მაიას, მაიამაც, ასე ვთქვათ, რამოდენმე ასე როგორც თამარმა, თათიამ და ასევე მაიამ, ხო, თქვი თეამ, არა შეს თამარმა, მაიამ, ასე ვთქვათ, რამოდენმე ადამიანის ის დადეს, ანუ 31 ლარი და 50 ლარი. მოკლედ, ვიღაცა უცნობი კიდევ, ხო, ელენე დიდი მადლობა. ისა უცნობი კიდე, ანუ ეტყობა ჩასარიცხვი აპარატიდან, ჩარიცხა, ასე ვთქვათ, ასევე 3 ლარი. და ну აი არის ახლა არ დავასახელებ, ახლა პატარა ისინიც არის, მაგრამ ყველაზე ანუ მსხვილი რაც ჩაირიცხა, ეს არის თათიამ ჩაირიცხა, თამარიმ და მაიამ. და ასევე ჩემმა დაიკო ვანდამ, რომ ვუთხარი ესე მეთქი რაღაც ნაწილი მომიგროვდა თქო და რაღაცაც მაკლდება თქო და მე შემიძლია 50-ით, ანუ დაგიდგე გვერდშიო და ასე რომ ჩემმა დავანც მიიღო მონაწილეობა. ჯამში ახლა რამდენი გამოვიდა, ახლა ისე თავი რომ თქვა, მაინც ჯერ კიდე წნევა არ დამიწია კარგად. ესე იგი, ну, მოკლედ გეტყვით ახლა რამდენი, ანუ სულ ესე იგი, როგორც კი ირიცხებოდა, ეგრევე ვრიცხავდი იმაში, რა ქვია, მიკროსაფინანსო არის, კაპიტალ ექსპრესია თუ ექსპრეს კაპიტალი, მოკლედ სუმერევა ხოლმე რა. ეგრევე ვრიცხავდი რა, რაღაცა გარკვეული თანხა მოგროვდებოდა, კიდე გადავრიცხე რამოდენიმე ტრანზაქცია, ესე გავაკეთე და მოკლედ რაღაცა ნაწილი კი დარჩა, მაგრამ არ არის ახლა ის საგანგაშო, როგორმე მოუყრი თავს იმ პატარა ნაწილს და თავის პროცენტიანად დღეში ბევრი არაფერი არ დაერიცხება. მოკლედ დავფარა, მთავარია რომ ძირი, მთავარი ის გასტუმრებულია და თქვენ, აი თქვენ დიდი მადლობა აი ამ ადამიანებს, რომლებმაც ანუ მართლა გულთან მიიტანეს ჩემი, ჩვენი მდგომარეობა, ჩემი, ეს მარტო ჩემი არ არის, ანუ ბინას ეხება და ანუ პრობლემა შეიძლება შეიქმნას. ზოგი კი ამბობს, რომ ბინას ვერავინ წაგართვებს, მაგრამ იცით რა არის, რა არის ჩადებული ხელშეკრულებაში, ეს არის მთავარი და ამიტომ ეს ზეპირად ლაპარაკი. კი, მეც ვიცი ახლა, ასე თუ ისე იურისტი ვარ და რაღაცა გამეგება, ხო? ხო და ანუ ერთ-ერთი ერთადერთი საცხოვრებლის ფარცია საუბარი, მაგრამ გადასახადი უნდა გადაიხადოს და მოკლედ ესეთი ამბები. დღეს დავიღვიძე გვიან, იმიტომ რომ ფაქტიურად ღამე არ მძინებია. ახო, კომენტარებს მინდა გადავხედო ახლა თქვენთან ერთად. ეს სხვანაირი პიტნა, ახლა როცა ცოცხალ პიტნას ვაყენებ ხოლმე, იმას სხვა გემოვდა, ეს არის აფთიაქის და თან აი ესეთ დროს ისევ ნერვიულობ ხოლმე, რამე არ გამომრჩეს, რამე ისეთი
მოკლედ ირინამ წერს, უი ირინაზე გამახსენდა ეს სხვა ირინა ჩვენი ასე ვთქვათ ბლოგერების ირინას ნაჩუქარი შარფი, თბილი თბილი შარფი მიკეთი ახლა რომელიც მათქობს და ესე იგი აი ამან გადამატანა ასე ვთქვათ ზამთარი და უკვე მე რამდენი ზამთარი მეორე ხო ალბათ თუ მესამე. მოკლედ დიდი მადლობა ირინას კიდევ ერთხელ. ახო ირინა მეტრეველი მწერს იმუშავეთ ძიძად 1500 ლარს აიღებთო. ეს თანხა ნამდვილად არ არის ცოტა, კი გეთახმები ცოტა არ არის 1500 შვენიერი თანხა იმისთვის რომ გადასახადები გადაიხადო ის კრედიტი იქნება რაღაცა და ანუ კიდევ დაგრჩეს შესაძლებელია კიდევ რაღაცა გადადო შეაგროვო და ნუ მოკლედ იგივე ჩემ შემთხვევაში ვთქვათ ვიყიდო ის ნანატრი რა ქვია იმას სარწყის მანქანა მეორად იმას უამრავი განცხადებებია სახლში ჯდომით ვერაფერს გახდებითო დღეს ძალიან ცოტა ადამიანია, ვისაც ჯანმრთელობის პრობლემა არ აქვსო. გასაგებია, მაგრამ ახლა ნამდვილად არ მინდა, რომ თავი გავწირო, შევწირო არა საკუთარ თავს. აი იცით რა არის, როცა კარგ ხელფას გიხდიან შეიძლება კიდე და კიდე პლუს დაზღვევა გაქვს ხო? ჯანმრთელობის დაზღვევა. შეიძლება კიდე იფიქრო ადამიანმა, რომ აი მუშაობ ხო, რომც შეგეყეს თქვა ჯანმრთელობა, ბოლო-ბოლო სადაზღვევო იმ რაღაცაა თქვა, რომ დაგჭირდეს, არ გინაცხაურებს, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს თანხა, ეს 1500 ლარიც კი ვერ შეგივსებს იმ ჯანმრთელობას და მოდით ესე ზერელები ნუ ვიქნებით ანუ საკუთარ ჯანმრთელობასთან. კი, ახლა პრობლემები გააჩნია პრობლემასაც, ხო? ზოგს აქვს რაღაცა მსუბუქი პრობლემა, ზოგი ნუ თვლის, რომ ახლა იმის პრობლემა, ახლა ისეთი არაფერია, ჩემი არის, რაც არის, ხო? ძალიან ბევრია ესეთი ადამიანი, რომელიც არ ვიცი, მე ზაავადმყოფობაში შეჯიბრება, მე არაერთხელ გამიგია მართლა, ოღონდ და ეჯიბრებიან, რომ აი იცი რა, მე უფრო მეტად ცუდად ვარ და არავინ არ იცის, ვინ როგორ მიტანს ყველაფერს, ხო? ეხლა მე რომ მიყურებთ, ხო, მე საკმაოდ ამტანი ადამიანი ვარ, ზოგადად ტკივილგამძლეც ვარ. ყველაფერს რომ უძლებ, ზუსტად ამიტომ არის სახიფათო უფრო ჩემთვის, იმიტომ რომ მე სერიოზული რამეც რომ დამემართო, შეიძლება ვერც მიუხვდე რაღაც მომენტში. იმიტომ რომ ამას უკვე იმ დონეზე ვატარებ და ეს არის ძალიან სახიფათო, როცა აი ჯობია, რომ აი პატარა რაღაცაზე წუწუნებდეს ადამიანი და ეგრევე ექიმთან გარბოდეს, ეს თუ მართლა ჯობია, ვიდრე ის, რასაც მე მაგალითად ექიმებიც კი ხშირად გაოცებულან, რომ მაგალითად საერთოდ როგორ საერთოდ არ ვტკივა და რაღაცა ესეთი და როგორ არ ვტკივა და უბრალოდ ვიკავებდი. არ ვიცი, შეიძლება იქიდან გამომდინარე, რომ ბავშვობაში სუცემად ყეპაში ვიყავი გაზრდილი და ეტყობა რა ვიცი, მე სამტანი და გამძლე გავხდი ალბათ. ხო და მოკლედ მე დავწერე პასუხი. პასუხი ასეთია, რომ ბევრმა ახლა ახლები ვინც ხართ, არ იცით ვინ ვარ, საიდან მოვედი, რა მინდა საერთოდ ამ YouTube-ზე. მოკლედ ვარ მარტო ხელა დედა, ორი ბიჭი მყავს, უფროს თავისი ოჯახი ყავს და მართლა არა აქვს იმის საშუალება, ის კი არა თვითონ რომ არ ყოფნით და კურიერად მუშაობს და ძლივს რაღაცა შეისყიდა ის მოპედი და წამდაუწუნ ფუჭდება და ვინც ვისაც ესმის ესეთი რაღაცები წარმოდგენა აქვს, რამდენი ხარჯებია ყველაფერზე ამ ყველაფერზე და მოკლედ რა, მას თავისი პრობლემები აქვს და აქეთ მშობლები წესით მშობლებიც უნდა ედგნენ გვერდში, მაგრამ ნუ ჩვენ შემთხვევაში ასეა, ვერც ის მეხმარება ვერც მე. ნუ როცა გქონია ახლა რაღაცა
საშუალება და მეც რო ორნაბიჯში რომ მუშაობდი, ყოფილა რომ ვთქვათ რაღაცა თახა გამიტანებია, ბავშვის პამპერსები დაჭირვებია და რაღაცა როცა მქონდა, როცა არ მაქვს ხო თავდაყირად დამაყენ და ფერთხო ვერაფერს ვერ გადმომაგდებინებს, როცა არაფერი არ მაქვს ხო. ხო და რაც არ უნდა პრეტენზიები იყოს, რაც არ არის არ არის, მოკლედ ასეა. და აგრეთვე იგივე შემიძლია ვთქვა, რაც ხა ჩემშულს არ შეუძლია როგორ მოვთხოვო. კარგი იქნებოდა რა თქმა უნდა, რომ უფროსი ბიჭი ახლა 30 წლის ხდება, სადაცაა უკვე რაღალ ბიჭი კაცია, თავისი ოჯახი ყავს და თავისუფლად შეეძლო ახლა რო ქონოდა კარგი მდგომარეობა, აქეთ დედას და ძმას დადგომოდა გვერდში, მაგრამ არ არის ესე მოკლედ. ხო და ნუ დედაჩემს რაც შეუძლია, იმითი მეხმარება ყოველდღე. ათვარს გვირიცხავს ხოლმე და აი მართლა სერიოზული ჩელენჯი გვაქვს მე და სოსოს. ჩვენ ცხოვრობთ, ანუ ვარსებობთ 10 ლარით დღეში და საკმაოდ ესე გონივრულად ხარჯავ ხოლმე ამ ფულს, ანუ ფული წარფია 10 ლარს ახლა ბევრს გაეცინება, მაგრამ ის რომ პურს რამდენს ყიდულობთ, იქ იმას რამდენსაც, ანუ აი ეს ვანაწილებ რა ცოტას რაღაცთან. ჩვენი მარკეტიც ძალიან გვიწობს ხელციბაში, რომ არის დაფასოვებული რაღაცები და მოკლედ აი ესე გამოვდივართ რა დღიდან დღეს, დღემდე ესე ცხოვრობთ. სხვა ფუფუნება ჩვენ არ გვაქვს, ახლა ბავშვო ფეხზე დაეხეს ფეხსაცმელი, ნამდვილად ვერ ვუყიდი, თუ ახლა ვეხვეწე და ვეღრიჭე ჩემებს ან დედას ან ჩემდას ვანდეს, რომ რაღაცა დამეხმარეთ, თქვა შეიძლება რაღაცა თქვა გააკეთონ, მაგრამ ისიც დროც ხო უნდა დაემთხვეს, რომ ვანდას ხელფასი როდის ააკეთეს, ეუცვათ აერი და ვერ გააჩენს დღიურიანას ღაურებაზე, ხო არ არის, ანუ თვის ბოლოს არის ჩვეულებრივად როგორც ნორმალურ ხალხს ხელფასები. ხო, ასევე მინდა კიდე ერთ იმას, ანუ ახალ გამომწერები იქნებით თუ მაყურებლები, ახლებს გითხრათ ის, რომ არი ფიქროთ, რომ მე მეთაკილებას მუშაობა და საერთოდ არ მიმუშავია და დედა დავჯექი სახლში და აი არაფერს არ ვაკეთებ და всё. ასე არ არის. ვინც მიცნობს იციან, რომ აი მართლა ესეთი აი არ ვიცი, აი ესეთი ტანჯვა წამება, რასაც ქვია სკოლის დამლაგებლად მუშაობა, ეხლა თუ წარმოდგენა გაქვს საერთოდ რაზე აქვს საუბარი, ეს არ არის რამოდენიმე აი ოფისში მაგალითად რაღაცა ის დაასუფთავო გარემონტებულ კარგად წრიალებულ ოფისში, უბრალოდ ხელი შეავლო მტვერი დაწმინდა და რაღაცა ოდნავ გამოუსვა იქ იატაკზე და თუ რამე ქაღალდიგდია და ეს აიღო, არა, აქ არის ბავშვები რომ ატალახებენ საპიფარეშოებს სპეციალურად, რომ ქაღალდებს კუჭავენ და ზილავენ ამ იმაში ამოგუნგლული ეს ჭუჭყიანი ფეხსაცმელებით რო შედიან და რო არც აცდიან, ნუ ვინ აცდის ახლა იქ შესვენებიდან შესვენებამდე, ნუ აი როგორ არის იცით, ეს არ შრება ესე უცბად რაღაცა შეიძლება იქ აიძილოს და ნუ მოკლედ ვისაც ეს ოდნავ მაინც წარმოდგენა აქვს ამ ყველაფერზე, თან თეთრი თუა მეტლახი ახლა სკოლაში წარმოიდგინეთ რა დღეშია, ხო, და ამისი დალაგება და თან ორი სართულის დალაგება, ხუმრობა არ არის უდიდესი ფართი. ნუ არ ვიცი, ძველ სკოლაში ჯერ ვიყავით სანამ გადავიდოდით და შევეხიზნებოდით სხვა სკოლას, ესე იგი სამი სართულის დალაგება მიწევდა მეგობრებო, სამ სართულზე თავისი კლასებით ყველაფრით, რასაც ვასწრებდი იმ პერიოდში ვასწრებდი, იმიტომ რომ თავზე ზემოთ ძალა არ იყო, მე კი მინდოდა უფრო მეტიც გამეკეთებინო, მაგრამ ფიზიკურად არ იძლეოდა საშუალება არც დრო, მაშინ იქ უნდა მეცხოვრა, რასაც ქვია და ანუ ორი შტატის საქმეს ვაკეთებდი ერთი და ვიღებდი ერთ ხელფას და ანუ წარმოიდგინეთ სამი სართულის დალაგება ყოველდღიურად, ეს ისე კი არა რომ აი დღეს ესე და ხვალო ისე, არა, ყოველდღე, იმიტომ რომ ბავშვები არიან, ყველა ძალიან კარგად ვიცით ახლა ბევრს კულტურულად ის ბევრი და ძალიან კარგად იციან რა არის რომ არ უნდა დააბინძურონ და რაღაცა, მაგრამ ასევე ძალიან ბევრს არ ესმის ეს და
ზოგი ზოგს გადატეხის ასაკი ჯინაზე აკეთებს რაღაცებს და მოკლედ ყველას თავისი ხასიათი აქვს. კი მოვარჯულე, რამოდენიმე კლასი მოვარჯულე, მოვარჯულე იმ გაგებით, რომ ხო გაგიგიათ ენა ტკბილი მომბარითო, ხო და ასე ტკბილად რომ ვესაუბრებოდი რაღაცა, მე უკვე რიდი გაუჩნდათ და მაშინ ახალი ვიყავით ან და უკვე ისე აკეთებდნენ, რომ აქეთ მეხმარებოდნენ კიდევ რაღაცეებში. ასე რომ ეს გამოვლილი მაქვს ეს ტანჯვაწამება, ვიფიქრე ცოტა მეტი ხელფასი იქნება თქო ორნაბიჩი დავიწყე მუშაობა მოლარე კონსულტანტად. იქაც ანალოგიურად ფაქტიურად 2 და 3 ადამიანის შრომას შრომით შრომობდი და ვღებულობდი ერთ ხელფას და რატო ვამბობ ამას არგუმენტირებულად, იმიტომ რომ შტატი არ იყო. შესაბამისად დათვირთვა, როცა არ არის შტატი, იმ ადამიანზე გადადის, რომელიც ანუ ფაქტიურად ერთი ხარა და ორი სხვა, მაგის გამო იყო ხშირად კამათი, ჭუბი მომხმარებლების გამო, მეორე სალარო არ იყო და იძულებული ხდებოდა ან ადმინისტრატორი ან მენეჯერი გამოსულიყო დამდგარიყო სალაროსთან და ასე ვთქვა დიდი რიგი დაეშალა. იყო ძალიან ბევრი ისეთი მომხმარებელი, რომელიც ცუდი დღე ჰქონდათ თუ რა ვიცი, მე გამწარებული თავიანთ ცხოვრებაზე მაინდამაინც საცოდავ მას მოლარეებზე იყრიდნენ ჯავს და ერთ-ერთი იყო ქალბატონი, წარმოიდგინეთ, ქალი თუ ქვია მაგას, ვირივით ისროდა წიხლებს, მოკლედ წიხლი ჩამაზილა მუხლში, წარმოიდგინეთ, ქაჯი იყო ვიღაცა და რამდენს უძლებდი, მეგობრებო, შეურაცხყოფა ერთი იყო, ფიზიკური შეხებაც იყო და ბოლოს აი ხო გეუბნებით, უკვე აი პიკი იყო და მე მართლა თავს არავის და არაფერს არ შევაკლავ. არა, რა ხელფასი მან მიხდინენ, რომ არც ერთი ხელფასიც არ ღირს რა ჯანმრთელობის ფასად და რა თქმა უნდა, ეხა სულელი არ ვარ და თავისთავად ფიქრობ იმას, როგორ გავაკეთო ისე, რომ ძალიან ბევრი ადამიანია ამ ცხოვრებაში ისე ღებულობს ფულს, ზოგი ფეხი ფეხზეა გადადებული და არაფრის კეთება არ სჭირდება და აქვს მორთმეული. Ну, მე არ მაქვს ესე მოწყობილი ცხოვრება, არც ქმარი მყავს, არც საყვარელი მყავს, არავინ არ მყავს. მე ვარ ერთადერთი, რომელიც ვაკეთებ ყველაფერს, რაც გასაკეთებელია და ეხლა მაგალითად ეხლა ეს ძიძათ რომ მემუშავა, ხო, ეხლა ვის უნდა ძიძა 2 საათით და 1 საათით, არა, ხო, თავისთავად უნდა გაყიდე ფაქტიურად მთელი დღე. ეს ნიშნავს, რომ სოსო უნდა მივაგდო სახლში, ან იმასაც ვერ მოახერხებდი, ან სკოლაში, კაი, თვითონ წავიდა, თვითონ მოვიდა. გაკონტროლება მაინც უნდა მოზარდია. ქვეყანა რაღაცა პრობლემა, მოკლედ, ხა, არ ვიცი, ვისთვის რა არის პრიორიტეტი, ჩემთვის პრიორიტეტი არის პირველ რიგში ჩემი შვილი და მე ჩემ შულს რომ ვენდობი, ეს იმას არნიშნავს, რომ მე ვენდობი გარე სამყაროს. სულად საერთოდ არ ვენდობი, რაც არ უნდა კარგი სიტუაცია იყოს გარეთ, არის ყოველთვის რაღაცა, რაც ეხლა გლიცშიშითო ცხარე არავის გაუწყვეტიაო, მაგრამ სიფთხი არის კიდე ესეთი გამონათქვამი, გაფრთხილებულ ღმერთი უფრთხილდებაო. ანუ მოკლედ მის თქმა მინდა, რომ ნუ ესე მაქვს ამ ეტაპზე ჯერჯერობით პრიორიტეტები და ხო, აი ელენემ სწორედ გაიგო ყველაფერი და მიყურებს ხშირად და იცის. ეხლა ერთი ვიდეოთი დასკვნების გაკეთება არ არის კაი საქმე, ეს რაღაცა ისეთი იმას გავს, რომ საქმე რო არ გამოიძიო და გადანჩენიო გამოუტანო რა, რაღაცა აი ამ დაგვარია. ერთმა კიდე რტველი, ესე უწერია, რა ზიხარ სახლში გადი და იმუშავეო. Ну, ეხლა ზოგს მართლა გონია, რომ მე ვიღაცა ისეთი მუქთახორა ვარ, რომელიც ცხოვრებაში თითიდიზე არ დამიდია და საერთოდ აი ეს აი ჩემ მდგომარეობაში, ну, ჩაგაგდო ღმერთმა. ყველანაირი გაგებით. აი მართლა ღმერთს ვთხოვროთ, ჩემ მდგომარეობაში არ მოსულიყავით იმ გაგებით, რომ ჯანმრთელობა კიდე ისეთი ის არის, ხო? ანუ
როგორი ისა, იცით, აი, ეხა ბრონხები ხო მაქვს, აშკარად პრობლემური ბრონხები მაქვს, ყველას გესმით უკვე რამდენი თვეა ვახველებ და მოსაწესრიგებელი მაქვს. სიმართლე რომ ვთქვათ, მოდით, აი, პირდაპირ გეტყვით, იმის ფულიც არ მაქვს მე, რომ ექიმთან მივიდე და გამოვიკვლიო, კი, მაწუხებს რაღაცები, მაგრამ არც ვიცი, იქნებდა რაღაცა სასიკვდილოც მჭირს, ხო არ ვიცი, არ ვიცი. ხო და მაგას ვიძახი ახლა, ესე ზერელეთ ლაპარაკი იოლია, მე მაგალითად სამსახურში ორნაბიჯში რომ მუშაობდი, გამომიძახეს სასწრაფო. თან ისიც როგორ, იცით? ანუ არ ჯეროდა, ეს უფროსი იყო, რეგიონის უფროსი იყო, მოსული და ძალიან ისეთი უცნაური ქალია რა. ეტყობა თავში აქვს რაღაცები, ავარნილი, მოკლედ ისო. ეგონა რომ ვიგონებდი მე რაღაცას, ვერ ვარ მეთქი კარგად, თქო და ახლა წარმოიდგინეთ, ერთი ვარ, ჩემზე დგას რო იტყვიან რა ეს ფილიალი და ნუ ახლა არ შეიძლება, ადამიანები ვართ, გავხდი, ახლა ვერ ვგრძნობ თავს კარგად და თან ძირითადად მშიერი ვიყავი ხოლმე. ძირისა მთელი ის რაც მუშაობდი იმ სმენის ანუ ცვლის პერიოდში და მოკლედ ის გამოგიძახებო სასწრაფოზე, მეთქი გამოიძახე მეთქი. მაგრამ იფიქრა, რომ რაღაცას სიმულიანტობდი და გამოიძახა სასწრაფოზე. სასწრაფომ რო გამსინჯა, ექიმი, აი, ყბა ჩამოვარდა და მიყურებს, მაკვირდება და ფიქრობს, რომ აი, კი, ანუ იცით როგორი სახე ქონდა, რომ აი, კიდე როგორ დგეხარ ფეხზე რა, აი, ესეთი რა. ანუ მაჩვენებლები იყო, ეგ შაქარი მქონდა დავარდნილი, ისა ესა წნევა რაღაცა აქეთი, არა შეუსაბამო ერთმანეთის, ნუ მოკლედ და ისა საავადმყოფოში უნდა და ჩემი გადაყვანა. არა მეთქი, არ მინდა მეთქი, ვაიმეო ესაო ესა დამიწყება, თუ მეთქი იყოს მეთქი, ნუ ეს ჩემი ჩვეული მდგომარეობაა, თქო წარმოიდგინეთ და მერე მიხვდა ის ქალბატონი, რომ არ ვიყავი თქვათ კარგად და თავისთავად ეხა ვეღარაფერი ვერ მითხრა და მერე ვითომ ადამიანური ის გამოიჩინა, რომ სახლამდე ხო არ მიგაწილოთ, მეთქი არ მითხრა, დიდი მადლობა მეთქი, ორი ნაბიჯია მეთქი, აქედან სახლამდე როგორღაც მივალ, თქო. მოკლედ, აი ეს კიდე რა არის, რამდენჯერ ყოფილვარ მსგავს მდგომარეობაში და მომითმენია, ამიტანია იმის გამო, რომ რაღაცა ვითომ ჩემი ჭკუით, აი სულელური რაღაცა, მეთქი სამსახურია მაინც რაღაცა კოლექტივი გვერდში დგომა, ვის რაში ვაინტერესებ, ეხლა მე რო რაღაცა პრობლემა შემეკვას, სუ არ ვადარდებ არც იმას, არც იმას, არც იმას, ნუ ვინც იყვნენ იქ სამსახურში, არ ვადარდებ და იქ ზემოთ რო არიან, იმას სუ არ ვადარდებ, ვიღაცა მოლარე კონსულტანტები, ვისზეც კეთდება მილიარდები და მილიონები და ჩვენ კაპიკებს ვიგდებენ და ანუ ჩვენ ვართ ეს მთავარი მამოძრავებელი, ის პროდუქცია თვითონ ხო არ გაყიდის თავის თავს, ხო? მოკლედ, დაფასება არ არის რა მაკუთხით. ხო, ასე რომ ეს სამსახური მე გვირილაში ვიმუშავე, ნუ იქ ცალკე იყო კიდე ამ სამსახურებზე, მე ცალკე ვიდეოს ჩავწერ. ეს იყო რაღაცა, რა ვიცი რა. მართლა ჩემთვის სიახლე იყო მოლარე კონსულტანტად მუშაობა და მანამდე ხო მე ხა ჩვეულებრივად მაღაზიაში შევდიოდი და ყიდულობდი რაღაცას, ვერ წარმოვიდგენდი რა დატვირთვა ქონია. მეგონა რომ ეს მოლარეები იჟნენ ესე კომფორტულად იმ სალაროსთან და აი ესე კაი სამსახური, მეგონა წყნარი მშვიდი და თურმე ეს რა ყოფილა. აი გეფიცებით, სანამ თქვენ ტყავზე არ გამოცდით, მანამდე არავისე არაფერი არ ელაპარაკოთ, არასოდეს. ხო. მოკლედ ესე იგი, ერთ-ერთმა დამიწერა საქართველოს არაფერი ეშველებაო. არაფერი ეშველება, იცით რატო, უფრო თუ ამ კუთხით შეხედეთ. ადამიანები სანამ თვითონ არ ისწავლიან ერთი მეორის პატივისცემას და სუ ჯინში და შურით და იმითი თუ არ დაუდგებიან ერთმანეთს და რაღაც აი სუ ეჯიბრებიან ერთმანეთს, აი ესეთი იმითი ეჭვის თვალი თუ უყურებენ და ესე თუ არ იქნება, მაშინ ეშველება. და სანამ არის ეს რაღაცა თავისებური რაღაცა დამოკიდებულება გეგონება, თვითონ ანგელოზები არიან და სხვებს აკრიტიკებენ რაღაცაში, ხო?
აი მართლა არის შველება მაშინ. ხო და საერთოდ ახლა ჩვენ რო ვამბობთ რომ აი გვინდა იქ ანუ იცით რაზე მოგსაუბარი ახლა მაინც რა ვიცი არ ვახსენებ მაგის გამო არ იყოს სტრაიკები კიდე ანუ კავშირზე მოგლაპარაკი რა ხო იმ ქვეყნების კავშირზე სადაც უნდა ჩვენ ქვეყანას გაწევრიანება მოკლედ ესე იგი რატომღაც გონიათ რომ უცბად გახდება ეს ჩვენთან ეს ყველაფერი რა ანუ უცბად გადავიქცევით ევროპად ხო რატომღაც ესე გონიათ და უცბად გახდება ყველა ეგეთი არა მეგობრებო ისევ ის საქართველოა ისევ ის ხალხი ვართ აქ ისევ ისე ვატყუებთ ერთმანეთს ანუ გამყიდველები წონაში გატყუებენ ვაჭრები თუ იქ თუ აქ რაც ხდება ხო ესე იქნება რა არაფერი ანუ ხასიათი თუ არ შეიცვალა თვითონ ბუნება ხალხმა გინდა ის დაარქვი გინდა ის დაარქვი მაინც თან კიდევ რაცაც მეცაძლე უფრო მეტი უნდა ადამიანს თუ დაკვირვებული ხარ ესეც არის და ხელფასებიც რო გაიზარდოს და პენსიაც რო გაიზარდოს უფრო მეტიც ენდომებათ ნუ რა ვიცი მე ესე მგონია არა მე ვისურვებდი რომ პენსიები გაიზარდოს მართლა თუნდაც 20%-ით იმიტომ რომ ეხლა როგორც დაახლოებით ვიცი შესაძლებლობას იძლევა ყველაფერი ეს ანუ რაშიც ცოტა ასე თუ ისე ვარ ჩახედული რაღაც დაახლოებით 15-20% რომ მოემატოს არის ამისი ასე ვთქვათ საშუალება მე ესე მგონია ეს ჩემი აზრია არ ვამბობ რომ ეს არის ექსპერტის აზრი მოკლედ ესეთი კომენტარები იყო. ხო, კიდე ერთ-ერთმა მკითხა, მადი კითხვა მაქვსო, თუ ბლოგერიო 10000 ნახვას აგროვებსო დღეშიო, რამდენი შეიძლება გამოიმუშაოსო? ნახეთ როგორ არის, ახლა მე აქ კიდე უწერე პასუხად, რომ ანუ დაახლოებით 300 ევრო გამოსდის თვეში. ანუ რომ და ჯამში რომ დავიანგარიშე, ნუ დაახლოებით ესე. მაგრამ აქ პლუს მინუს არის კიდე ის რომ ზოგიერთი მაყურებელი ძველ ვიდეოებსაც უყურებს. ანუ შეიძლება ერთი წლის წინანდელი ვიდეო ნახონ, შეიძლება გასული თვის ნახევარი წლის წინანდელი და იმასაც რაღაცა რომ იტყვიან წვეთავს იქაც ცოტა და ანუ იქაც რაღაცა გროვდება და ამიტომ ზუსტ იმას ვერ იტყვი ადამიანი. რა თქმა უნდა, როცა YouTuber-ს აქვს ისეთი კონტენტი, რომ არის თქვათ დაუშვათ რაღაცა ხელობაზეა, რაღაცა ისეთი ლაიფჰაკები, იმას უფრო მეტი ის ექნება, ანუ რუსულად თქვათ აბაროტი, ანუ ყოველთვის იქნება აქტუალური. ესე იგი, დროს არ შეუშინდება რა, მოკლედ აი ყოველდღიურ ვლოგებს ერთხელ უყურებს ადამიანი და всё, გაიარა და всё, წავიდა. რჩება ის ნახვები დიდი დიდი 1 2 3 აჰაჰა 20 ადამიანი მოემატოს ნახვებით. და ის კონტენტი, რომელიც აი ხელობაზეა, თქვათ, თუ ლაიფჰაკებზე და უფრო ისეთია, ხო, რაღაც საინტერესო უფრო განსაკუთრებული, იმას ყოველთვის ექნება, ყოველწლიურად, აი მაგალითად დაუშვათ, მაგალითისთვის როგორ გავაკეთოთ ახალწლო, თქვათ, დეკორი. სიტყვაზე ვამბობ, აი ესე პირობითად ავიღოთ და რაღაც ისეთ ორიგინალურს ვაკეთებ და აიტაცა ხალხმა და ძალიან მოეწონა. როგორ ფიქრობთ, ეს ვიდეო ერთჯერადი იქნება, ხო არა? ანუ ეს ყოველთვის აქტუალური იქნება ყოველი ახალი წლის წინა პერიოდში, რომ ვიღაცას რაღაცა დაჭირდება და მოიძებს და ამოუგდებს ვიდეოს, ხო? და ნახავს. ასევე მარტო ახალწელზე და სადღესასწაულოები არა, არის ყოველდღიური ცხოვრებისთვის რაღაცა ისეთები, რაც გამოსადეგია. იგივე აი მაგალითად მე რაღაცა რომ მჭირდება ხოლმე, აი როგორ გავაკეთოთ ეს, ვთქვათ, აი რეფლექტორი რა გუში ვერავაწყე, გავაკეთე, მაგრამ არის პლასტმასები ვერ ჩავსი მოკლედ. აი ვთქვათ, დაუშვათ, როგორ ავაწყოთ რეფლექტორი, ხო? ჩავწერე მე ვთქვათ ვიდეოს, ისა YouTube-ზე და რამოდენიმე ვერსიას ამოვაკეთებ, ხო?
და შესაბამისად ერთ შეხედავ მე არ მომეწონა თქვა მეორე შეხედავ არ მომეწონა ნუ რაღაც რომელიც მომეწონება იმას მივიღებ ხო რო იტყვი ქვედინიუ ხო და ანუ მე იმას ვიძახი რომ ესეთი ვიდეოებს ყოველთვის ექნება ანუ ისინი ზარდი იქნება ყოველთვის იქნება ყოველთვის მოემატება რა ნახვები და ესეთი არხები უფრო იგებენ და ამ შემთხვევაში ახლა ზუსტი იმას თუ ეს შეკითხვა უკავშირდება ისეთივე ბლოგერს როგორც ვარ მე და ბევრი კიდე ახლად გამომცხვარები რო ვართ საქართველოში ყოველდღიური რო ქვია რა ანუ ესეთ ბლოგერებს თუ ეხება მაშინ იქნება სადღაც ესე 300 300 რაღაცა დოლარი თვეში. ამის გარდა შეიძლება კიდე კონდეს, ახლა თუ გამომწერები ყავს კარგად, შეიძლება ან ბარტერი კონდეს, ბარტერი რას ნიშნავს, ანუ გაცვლითი. შენ მე რეკლამა, ისა, მე შენ რეკლამას გაიკეთებ, შენ ამისათვის პროდუქცია მომეცი, ანუ აქ ფულზე არ არის ლაპარაკი, უბრალოდ პროდუქციას გაძლევ. ან რაიმეს რეკლამას უკეთებ და უბრალოდ ხელშეკრულებას დებ, ერთი თვით იქნება თუ ორი თვით, მაგალითად იქ სიტყვაზე იქნება საკვები რამე პროდუქტი, რომელსაც ხშირად იყენებ და ხშირად აჩვენებ თქვათ მაყურებლებს. რაღაცა აი ამ დაგვარი შეიძლება იყოს პატარ-პატარა ესეთი რეკლამები, რომელსაც ახლა ბევრი თანხას არ იძლევიან, მაგრამ ისიც რაღაცა დამატებითი შემოსავალია და თუ ახლა რამოდენიმე ესე გაუწიე რეკლამა ნორმალურად იქნება, კი. ახლა ვერ გამდიდრდება თავისთავად ეს ანუ ყოველდღიური ბლოგერი. დიდი კონდეს ესეთი მითი შემოსავალი 1500 2000 ლარი და არა დოლარი. Ну, შეიძლება დოლარიც იყოს, რა ვიცი. გააჩნია ნახვებს. შეიძლება ერთი პერიოდი რაღაცა უცბად ავარდეს დიდ ნახვებზე, მეორე პერიოდი საერთოდ დაიწიოს. ანუ ესეთია რა, მაგრამ ერთი ის აქვს YouTube-ს კარგი მეგობრებო, რომ არა აქვს ასე ვთქვათ ჭერი. ჩვენ სამსახურში დავდივართ, დაუშვათ, ხო? არის ხელფასი დიდი გაგიზარდოთ, რაღაცა პროცენტულად მოგიმატოთ. აქ YouTube-ზე არ არის ეს, ანუ შენზეა დამოკიდებული, რამდენად გამიტარდები, რამდენად საინტერესო ვიდეოებს შეთავაზებ მაყურებელს და როგორ ასე ვთქვათ გაიხაჭები. ჩვენთან ახლა საქართველოში ძირითადად არის ხოლმე ჯგუფური, აი ჯგუფურს ასე ძახი, ახლა აი მაგალითად ჰანგრიმენი ხო, ერთი ადამიანისგან არ შედგება, ანუ რა სამი ბიჭი მუშაობს და შესაბამისად იმ ხელფასს ეს სამი ინაწილებს, მაგრამ ხარჯებიც რამდენი აქვს, იქ კამერაო, იქ მიკროფონიო, იქ განათებაო, იქ ისა ეს ან მოკლედ ყველაფერი და ნუ საკმაოდ შრომატევადი ისა აქვს რა კონტენტი და შესაბამისად უფასებად კიდევაც ბევრი გამომწერი წავს და ბევრი ნახვებიც აქვს თავისთავად. ხო, ნუ ყველაზე მარტივი არის ყოველდღიური ვლოგები, მარტივი იმ გაგებით, რომ დიდი ხა ფილოსოფია არ ჭირდება მონტაჟს და რაღაცა, სამაგიეროდ არის ვალდებულება ყოველ დღე მოსვლის. მე რომ ესე იგი ეს ერთი თვეა რაც დავლაგდი და ეს ერთი თვეა რაც ნორმალურად ანუ ვიღებ ვიდეოებს და ერთი თვის უკან ანუ აი ეს ანაზღაურების ის ნახე ხო შევშფოთდი რომ შევხედე მეთქი სად ვიყავი როგორ ეს როგორ დამემართა ანუ გამოტოვებები რომ მქონდა და აი ეს ერთი თვე სანამ ანაზღაურების ის მომივიდოდა ზუსტად ერთი თვე მე რასაც ქვია დღეში ორ ვიდეოსაც ვიღებდი ერთ ვიდეოსაც ვიღებდი და მოკლედ ნორმალურად ვიღებდი და იმიტომ გამიკვირდა რომ როგორ ის მინიმალური, რასაც მე ყოველთვის ვაგროვდი, ის 45 რო არ მოგროვდა რა, ეს გამიკვირდა. არ ვიცი, ისიც 1000 რამე ვიფიქრე. რაღაცა უცნაო, მეუცნაურა ერთი ვიდეო ამომიგდო, რომ საავტორო უფლებების რაღაცა ის არისო, ანუ რაღაცა დარგვევასთან დაკავშირებით გამიკვირდა. ვიდეოს შევხედე, ჩაულებრივ ვიდეოა, ახლა როგორც გელაპარაკებით, ახლა არც მუსიკა აქვს, არც არაფერი ისეთზე, ახლა ცენზურათ ცენზურა აქვს ხოლმე და იმათ არ უბლოკავენ და იმათ არ იმაშვებიან და ჩაულებრივად საუბრობ რაღაცა და აი ესეთ ვიდეოზე რა რაღაცა გითხრან რომ იცით რა, აუცა ავტორი ის არის.
დარღვევა რაღაცა უფლებების თუ რაღაცა და მე ეტყობა გადაამოწმეს და მიხვდნენ რომ არა ანუ ჩვეულებრივი ვიდეოა და ჩვეულებრივად მონეტიზაციაც აქვს და რაღაცა მაგრამ საიდან როგორ რატო მოხდა ასე ვთქვათ კონტროლის ქვეშ ესეც და რაღაცნაირად დავეჭვდი იმიტომ რომ შესაძლებელია რა ვიცი მე ჰეიტერები ახალ დონეზე გადავიდნენ და სხვაგვარად უნდათ იუთუბერებს მოუთხარონ ძირი, ნუ რა ვიცი, შურიანს რა დალევს მეგობრებო, ღმერთმა აი რამდენი შურიანიც არის, იმდენი სიხარული მოგცეთ კეთილშობილ ადამიანებს ღმერთმა, იმდენი ბარაკა ხვავი, რა ვიცი, მოკლედ ყველაფერი სიკეთე კეთილშობილ ადამიანებს და გულისხმიერ ადამიანებს რამდენი შურიანიც არსებობს იმდენი როგორც ჩვენ მე და სოსოს და ჩემ შვილებს მოკლედ და შვილიშვილებს და ყველას მოკლედ ისე თქვენ იმდენი სიხარული და ბედნიერება რამდენი შურიანიც არსებობს ჯერ მარტო ჩვენ ქვეყანაში წარმოიდგინეთ ხო და აი ესე მეგობრებო კიდევ ერთხელ დიდ მადლობას მოგიხდით ძალიან დიდი ვიდეო რო არ გამოვიდეს ვერთო რამდენი მილაპარაკია თემები არ შემიღებია ჯერს მაგისტვის მეცალა თავის არ მქონდა ის არ მახსოვს და მოკლედ აი ესე კარგით მეგობრებო ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოგიხდით მადლობას აი ეს 12 ადამიანი დამიდგა გვერდში რეალურად რეალობა სხვა არის ვიცით როგორ არის ის რუსულად ожидание и реальность ხო ანუ молодინი და რეალობა ანუ молодინი მქონდა რომ რაღაცა ადამიანამდე რაღაცა გვერდში დამიდგებოდა ეს ზუსტად ანუ იმ ეს ორორი ლარით რაღაცა შემიგროვდებოდა და აღმოჩნდა რომ ჯამში 12 ადამიანია ვისაც მართლა გული შეტკივა ჩემზე და სოსოზე და დიდება უფალს რომ მოგროვდა ეს თავადა მგონი ალბათ ხვდებოდნენ ეს თათიაც და ისიც რომ არ მოგროვდებოდა რომ ხალხი მაინც ნუ უმეტესად ახლა რომ წარმოიდგინეთ ორ ლარზე აქ ლაპარაკი აქო არ არის რაღაცა დიდ თანხებზე მე მაგალითად მქონია ესე რომ ის ორი ლარი კი არა როცა რაღაცა კუჩაში უთხოვიათ ხო შეიძლება მესეს ხა კიდევაც და ისე მიმეცა რა მოკლედ აი ესეთი რაღაცა და ნუ აი ეს ყურადღება რა მოკლედ ყურადღება დასაფასებელი და მე ახლა წინასწარ არ ვიტყვი რაღაცა მოგშა ფიქრებული აი ამ ადამიანებისთვის და არ ვიტყვი და ჯობია იმიტომ რომ ამბობ არ გამოდის ხოლმე და მოდით ესე იყოს ესე დავტოვა ერთხელ კიდევ დიდი მადლობა ღმერთმა გაგახაროთ თქვენ ოჯახებთან ერთად ჯანმრთელობა ბედნიერება ხვავი ბარაკა ყველაფერი საუკეთესო სიკეთე და დალოცვილები იყავით დალოცვილები კარგით მეგობრებო დროები თაბა დაგვიშვიდობებით არ ყოფნი სიტყვები იმდენად გახარებული ვარ და თქვენი მხელა სიმშვიდე მომანჭეთ მე ახლა ამ თვეს ესეთი ის რომ მქონდა მაინც გაუთვალისწინებელი მომენტი იყო ნამდვილად და დიდი მადლობა მოკლედ აბა დროებით გაგოცეთ